ოდნავი წვიმა იქნება თუ არა მთაში, როგორც ტალახი ისე მოდის ჩვენ სოფელში, ჩვენ ორ სოფელში. აი არ ყოფილი არათა რა ამე. თან იმინა თუთა წყალი, თან იმას ისა ხიქი ფული ირიცხებო. აბა უფრო თუ არ გადმოერიცხა, წყალი რომ არ გაკეთება. არ კეთდება, ხარის ყიანად. ახლა რა ხო თუ არ გაკეთდება, მე ვილაპარაკოთ. აბაგე რა გაკეთდა ის? ხალია ჩასულა ისე გაკეთა მაშინა და როდის გაკეთა? ბაყაკი სად გაიჭედა? სად გაიჭედა ბაყაკი? მე სურათი შევიმაკე. მე რა შენ გააკეთეთ? მე რა გაბავი გააკეთა? მე თვითონ გააკეთა და დაგდებულია ის აიზე. წყალი ჩასულა შეგაო. ყოველ წლიურად ირიცხება თანხა. კეთდება ვითომ ახალი წლები დასალევი, მაგრამ არა, ამაოდ. ესე იგი, ისეთ გაუსაძრის წყალსავს ვამთ, ეხლა თუ შეიძლება მოვატაინებ ამ წუთში, არის ძალიან ნალექიანი, ძალიან გაუსაძრის. აი, როგორ გითხედა, ორი დღის წინ ჩემს ოჯახში არ მოდიოდა 4 დღე წყალი და ბაყაყი. ბაყაყი, გახცნილი ბაყაყი ამოვიღეთ მაქ სურათებით, რომელიც აი გაუსაძრისია.